საკალათბურთო სუპერლიგაში მე-6 ტურის შეხვედრები გაიმართა. ხატორნიდროს ქულის ლიდერი დინამოში ნაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია შეხვდა და ჩემპიონატში პირველი მარცხი იძინა. პრინციპული შეხვედრის პირველი ნახევარი დაძაბული გამოდგა, თუმცა მე-4-ში კოტე ტუგუში შეგირდება გადამწყვეტი უპირატესობა მოიპოვეს და მოწინააღმდეგე საბოლოო დანგარიშით 72-66 დაამარცხეს. ორივე გუნდში საუკეთესო გიორგი შარაბიძე იყო, რომელმაც 2 დუბლი, 21 ქულა და 10 მოხსნა მიითვალა. მეულოცავ მოწინააღმდეგეს ღირსეულ გამარჯვებას. Ну, რა შეიძლება ითქვას? ეხა, რა თქმა უნდა, გავაკეთებთ ანალიზს პრინციპში უკვე ვიცით იქ იყო რამოდენიმე მომენტი ტაქტიკური მხრივ დავუშვათ. 4-1 დაცვა, რაღაც ვარიანტები, რომელზეც ჩვენ არ ვიყავით მზად. თუმცა მე უბრუნდები ისევ იმას, რომ აქ კალათბურთში გასაგებია ტაქტიკური მონახაზი, რომელსაც ჩვენ არ ვღალატობთ და უნდა გავაგრძელოთ ჩრომა, მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს ინდივიდუალურ ოსტატობას. საკმაოდ სერიოზული მოწინააღმდეგე, საქართველოს ჩემპიონი, გათამაშების ლიდერი, წაუგებელი დინამო, მოემზადეთ და ბოლომდე დაიხარჯეთ თითოეული ჩემი მოთამაშე დღეს, რაზეც ვიმუშავეთ და ვიშრომეთ, ფიქრობ, რომ უმეტესწილად იქნება გადატანილი თამაშზე და ამა ყველაფერმა იმოქმედა. ფორმაში შესული ქუთაისი ერთ-ერთ აუტსაიდერს მგზავრები არმიას დაუპირისპირდა და მოსალოდნელი გამარჯვებაც მოიპოვა. მიუხედავად მგზავრების კარგი თამაშისა, მატჩის საკონძო მომენტებში ქუთაისელი კალათბურთელები უკეთესად გამოიყურებოდნენ და მაღალი კლასის ხარჯზე მოწინააღმდეგის დამარცხება ანგარიშით 83-71 შესძლეს. ქუთაისში გიორგი ბარბაკაძე 27 ქულით საუკეთესო იყო, ხოლო არმიას 20 ქულით ოთარ ბულიავა მოლიდერა. მე მაინც ყმაყოფილი ვარ ჩემი გუნდით, იმიტომ რომ ისეა თუ ასე ფავორიტი გუნდია, შემადგენლობით თუ სხვა არის, ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ჩვენ სასურველ გამარჯვებამდე მივსულიყავით, მაგრამ საბოლოოდ მაინც ვერ მივედით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი შეცდომები ჰქონდა, მაგრამ არა უშავს, დღე და დღე ვასწორებთ ამ შეცდომებს, მუშაობთ ამაზე და მომავალში გამოვასწორებთ. მისაბაძია ის სურვილი და ბრძოლის უნარიანობა, რომელიც დღეს ჩვენმა მოწინააღმდეგემ გამოავლინა, რაც შეიძლება ჩემ გუნდს ალბათ თვითდაჟირებულობის მომენტმა განაპირობა ის ფაქტი, რომ ჩვენ ფაქტიურად იმის როლში ვიყავით. დამწევი ის თუ რა ვიცი როგორ გითხრათ. დევრის როლში, რა თქმა უნდა. მაინც წავაგეთ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრად უპირატესობა ქონდა ჩვენ მაღალ მოთამაშეებში, მაინც წავაგეთ ჩვენ ბურთის მოხსნები. ამიტომ ასეთი შედეგი, რა თქმა უნდა, ყმაყოფილი ვერ იქნება. ტურის ბოლო შეხვედრა ჩემპიონების მაძიებელ რუსთავსა და ოლიმპს შორის გაიმართა. თამაში დაძაბულად და გარდამავალი უპირატესობით წარიმართა. ყველაფერი მე-4 პერიოდში გადაწყდა. ოლიმპმა მცირე უპირატესობა მოიპოვა და ბევრისთვის მოულოდნელად რუსთაველები ანგარიშით 85-80 დაამარცხა. ამ დამარცხებით მიხეილ ბერუაშვილის გუნდმა ძალიან კარგი შანსი გაუშვა ხელი და რომ სატრონელოც ხელში დინამოს და აკადემიას დასწეოდა. იბძოლეს ბოლომდე, აი ყოველთვის აკვირდებოდით ალბათ ჩვენ თამაშებზე დადიხართ, 35 წუთს, 27 წუთს, დინამოსთან თაზე 47 წუთი, 58 წუთი ვითამაშეთ და ორი ოვერტაიმი იყო და ბოლო 3 წუთში გამოცდილება არ ყოფნით და ძალიან მარტივ შეცდომებს ვუშვით. დღესაც მაგის შიში ჰქონდა, აი 30 წუთი, 35 წუთი გავიდა, რაღაც ბოლოში ისევ ის ბავშვის შეცდომები არ დაგვიმართეს და საბედნიეროდ ბოლომდე გავიტანეთ ნორმალურად, შედარებით ნორმალურად დააგებული თამაში. ტურის კიდევ ერთ შეხვედრაში ბათუმის საკუთარ კედლებში სახლობს და უპირისპირდა და სტუმრები დიდი სხვაობით 98-84 დაამარცხა.